აქ არის ათობით მილიონ ლარზე ჩალექილ თანხებზე, რომლის ამოღებაც უჭირთ ალბათ შედარებით უფრო ისეთი ნათქვამი იქნება, მსუბუქი ფაქტიურად წარმოუდგენელია. ჰორეკა სექტორს სადისტრიბუციო კომპანიების მიმართ საშუალოდ 20-25 მილიონი ლარის დავალინება აქვთ. ამ მოუღებელი ათეულობით მილიონი ლარის გამო კი მწარმოებელ და სადისტრიბუციო კომპანიებს საბრუნავი კაპიტალი აღარ დარჩათ. Distributorta Business Association's president is Tkmit Sheknul Krizisul Vitareba sektori gagebit ekideba tumtsa. Mtavrobis dakhmarebis mkhod turizmis sektorze gavrtseleba arasorad miachniat. Iva Ch'onia ambobs rom sadistributsio biznes ch'irdeba sagadasakhato shegavatebi imistvis rom sektorma likvidobis shenarchuneba shetslos. Ჩვენ მივმართავთ სახელმწიფოს და ვეუბნებით, რომ სექტორი, რომელსაც დისტრიბუცია ჰქვია, პირდაპირ პროპორციულად მიბმული არის ჰორეკაზე, პირდაპირ არის მიბმული ტურიზმზე და შესაბამისად, როდესაც საუბრობთ, რომ დახმარება ჭირდება შესაბამის სექტორებს, ანუ ჩვენ არაფრით არ განსხვავდებით. ჩვენ ერთადერთი, რასაც ვითხოვთ, ეს არის გადასახადების დროებით მოხსნა, თუნდაც საშემოსავლოს კუთხით, ან შეღავათი, რომელიც ბოლო 6 თვის განმავლობაში ქონდა ჩვენი სახით სადისტრიბუციო კომპანიებს, რომ გაეზარდოთ ლიკვიდურობა, საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია მათთვის, რომ DGG იქნას მიბმული რეალიზაციაზე, ან ყველაზე ცუდ შემთხვევაში იმპორტისას DGG-ს გადახდა მოხდეს დაახლოებით 30 დღეში, რაც პრაქტიკაში იყო დაახლოებით წლინახევრის 2 წლის წინ. ჰორეკა სექტორის სადისტრიბუციო კომპანიების მიმართ არსებულ დავალიანებას აღიარებს. ჰოტელიერი შალვა ალავერდაშვილი განმარტავს, რომ დღეს სექტორი გადახდის უუნაროა, თუმცა ამ ვალდებულებას სასტუმრო ბიზნესი არ გაურბის. ჩვენ ეს ვალები გვაქვს აღიარები, შესაბამისად ჩვენ ვიქნებ ვალდებული ეს ვალები გადავიხადოთ და არავინ ჩვენი მხრიდან ამ მოვალეობას არ გაურბის. ნამდვილად ამ ვალებს გადავიხდით, ოღონდ მხოლოდ მას შემდეგ, რაც სექტორი ამუშავდება. ეხლა ფიზიკურად რაც არ აგვაქვს რა გადავიხდით. რა თქმა უნდა, ჩვენ დაზარალებული ვართ, თუმცა უფრო მეტად დაზარალებულია დისტრიბუტორი, რადგან ჩვენ ეს პროდუქცია მიღებული გვაქვს, ჩვენ ეს პროდუქცია ჩათვლილი გვაქვს, DGG-ს გადახდილია დისტრიბუტორს, ან DGG-ს კი ჩათვლილი გვაქვს ამ პროდუქციის, უბრალოდ ჩვენ ფაქტიურად ვერ ვაძლევთ, ესე ვთქვა, თანხებს. Distributorebis mimart sakmot soliduri davalieneba daugrovdat restoranebsas. Restoratorebi amboben rom problema romlis tsinashet sadistributsio kompaniebit ganan kargad asakhavs dges arsebul vitarebas, rom tu ert romelime sektors gauchirda, mas jaquri reaktsiit miqveba dakavshirebuli sektorebis chamoshla. Dges dgeobit mtliani sektorshi daakhlobit 100%-dan 100% da 70% aris dakhuruli. აი ამ წარმოშო უკვე პრობლემა დისტრიბუტორთან ურთიერთობაში ამ სფეროში, რომ 70% დახურვის შემთხვევაში გარკვეულ წილად ჩარჩა იქ პროდუქცია. ეს პროდუქცია ხშირ შემთხვევაში უკვე ფუჭებადი არის და გამოუსადაგარი არის და ხშირ შემთხვევაში გაყიდული პროდუქციის განაღდება ვერ მოხერხდა სხვა დავალიანების გამო, ეს ბანკები იყო, იჯარა იყო თუ ასე შემდეგ. გაითვალისწინებს თუ არა მთავრობა სადისტრიბუციო ბიზნესში შექმნილ კრიზისულ ვითარებას ჯერ უცნობია. უცნობია ისიც დაკმაყოფილებს თუ არა ხელისუფლება კერძო სექტორის მოთხოვნას საგადასახადო შეღავათების კიდევ 6 თვით გახანგრძლივების შესახებ.